ნიკოლოზი ფლობს 40 კაციან დასაქმებულთა ჯგუფს და თითოეული დასაქმებული იღებს წლიურ შეფასებას, რომლებისგანაც საუკეთესო შეფასება არის მოლოდინის გადაჭრება, ანუ ეს არის ყველაზე პიკი, ანუ ამაზე მაღალი შეფასება მოკლედ არ არსებობს. მენეჯერთა ჯგუფი ირწმუნება, რომ დასაქმებულთა 10% შეუძლია ამ შეფასების მოპოვება, თუმცა ნიკოლოზს ეჭვი შეიპარა და ფიქრობს, რომ ნაკლებად სავარაუდო არის მსგავსი სიტუაცია, ამიტომ მან მოიპოვა ანონიმური შემთხვევითი შერჩევა, რომელიც მოიცავს მისი 10 თანამშრომლის შეფასებას. მას სურს გამოიყენოს ეს შერჩევითი ერთეული, ერთი გამოსცადოს H0-ოვანი და H ალტერნატიული. ანუ ფაქტობრივად აი ამ ორ ჰიპოთეზას რადგან ისინი ერთსაწინააღმდეგოს ამბობენ, ანუ აბსოლუტურად განსხვავებულ მოსაზრებებს რადგან ამბობენ, რომ გამოსცადოს H0-ოვანი H ალტერნატიულის წინააღმდეგ. ანუ ამ ჰიპოთეზების დაპირისპირებასაც ახსენებენ ხოლმე. H0-ოვანი გვეუბნება ლოვანი ჰიპოთეზა, რომ P პროპორცია ჭეშმარიტი არის 10%, მაგრამ ალტერნატიული გვეუბნება, რომ არა, 10% არ არის. 10%-ზე ნაკლებია და სწორედ ეს ალტერნატიული ჰიპოთეზა არის ნიკოლოზის ეჭვი, რომელიც ფიქრობს, რომ არა. ესე იგი, არ არის მეტი მოკლედ 10%-ზე ჭეშმარიტი პროპორცია. საქმე იმაში არის, რომ დასაქმებულთა 10% შეუძლიაო უმაღლესი შეფასების მოპოვება, მაგრამ ნიკოლოზი ფიქრობს, რომ არ შეუძლია, ანუ 10%-ზე ნაკლებს შეუძლია, ანუ ეს არის ზე შეფასება ფაქტობრივად, სადაც P არის მის გუნდში ყოფი ყველა წევრის პროპორცია, რომელმაც მიიღეს შეფასება მოლოდინის გადაჭარბება. ანუ ფაქტობრივად გვაქვს პოპულაცია, რომელიც შედგება 40 წევრისგან. ესეთი დიდი პოპულაცია გვაქვს და ამ პოპულაციაში შედის 40 თანამშრომელი. და გვეკითხებიან ამ ტიპის ტესტის შესასრულებლად რომელ პირობებს შეხვდა ნიკოლოზის შერჩევა, ანუ რომელ პირობებს ითვალისწინებს და ექვემდებარება. ჩვენ ვიცით 3 პირობა მოცემულ შემთხვევაში. ესე იგი პირველი გახლავთ შემთხვევითობა, მეორე გახლავთ ნორმალურობის მდგომარეობა და მოდი შემოკლებით ავწეროთ ნორმალურობა, მოდი ასე ვუწოდოთ და მესამე ეს გახლავთ შემთხვევითობა, ნორმალურობა და დამოუკიდებლობის მდგომარეობა. ანუ ესე იწოდება ნორმალურობის მდგომარეობა და დამოუკიდებლობის მდგომარეობა, მაგრამ ეს სიტყვით ჩამოვწერთ. საქმე რაში არის? ესე იგი, ნიკოლოზ თავის ჯგუფში ყავს 40 თანამშრომელი, ანუ ფაქტობრივად დიდი პოპულაცია შედგება 40 წევრისგან და შემდგომში მან მიმართა შერჩევას, ნახეთ, 10 თანამშრომლის მაგალითზე. რომელიც მოიცავს მისი 10 თანამშრომლის შეფასებას, ანუ პატარა ქვესიმრავლე ამოჭრა ფაქტობრივად ამ დიდი პოპულაციიდან და აქ რა თქმა უნდა შედიოდა 10 ელემენტი. ესე იგი 10 ელემენტიანი შერჩევა გვაქვს, შერჩევის საზომი უდრის 10 ელემენტს და შემდგომში აქ გვაქვს რაღაცა რეალური პროპორცია, რეალური პროცენტული მაჩვენებელი. თუმცა ნიკოლოზი თავისი შეფასებით გვიღებს შერჩევით პარამეტრს. ეს იქნება რაღაცა კუთხით აღვნიშნოთ, იმიტომ რომ განსხვავდებოდეს რეალური P-სგან, ეს არის რეალური პროპორცია, ეს არის შერჩევის შედეგად მიღებული პროპორცია, რომელიც უდრის დავუშვათ რაღაცა P1-ს, ანუ შერჩევითი პროპორცია 1. შეიძლება მეორე ათეული რომ შეერჩია, ეს იმიტომ დავწერე, რომ შეიძლება მიიღო რაღაცა მეხანიკა განსხვავებული, ხო? ამიტომ ამის შემდეგ ჩვენ ვანგარიშობთ ხოლმე მოცემულ შემთხვევაში P მნიშვნელობას და რა არის P მნიშვნელობა? ეს P ამ P-სგან განსხვავდება, ეს არის პროპორცია, ეს არის P მნიშვნელობა, რომელიც არის ალბათობა იმისა, და სწორედ ამიტომ აღნიშნება P-ი, იმიტომ რომ P არის ალბათობის აღმშვილის სიმბოლოც. ეს არის ალბათობა იმისა, რომ H0-ოვანის დაშვებით რომ ჭეშმარიტია, მოდით დავწერ, მოცემული მაქვს რომ H0-ოვანი არის ჭეშმარიტი და აი ამ დაშვების შედეგად რა არის ალბათობა იმისა, რომ ჩემი მიღებული P პროპორცია იქნება მაქსიმუმ რაღაცა P1 შერჩევითი პროპორციის ტოლი. ანუ ეს ნაკლებიან ტოლი იქნება რაღაცა P1 შერჩევით პროპორციაზე. აი ამას გულისხმობს P მნიშვნელობა მოცემული შერჩევის შემთხვევაში. მოცემული კონკრეტული შერჩევის შემთხვევაში, როდესაც მივიღეთ რაღაცა P1 შერჩევითი პროპორცია, როდესაც შევარჩიეთ 10 თანამშრომელი. და შემდგომში პრინციპი მოცემული ტესტების არის ის, რომ თუ ეს ალბათობა, თუ ეს P მნიშვნელობა, აი ეს P მნიშვნელობა იქნება ნაკლები ჩემ მიერ დაწესებულ მნიშვნელოვნების დონეზე, ანუ ალფაზე, ამ შემთხვევაში ფაქტობრივად ეს არის ნაკლებად სავარაუდო.
ეს არ არის, ასე ვთქვათ, დიდი ალბათობით მოსალოდნელი, თუ ეს ნაკლები რა თქმა უნდა ჩემი მნიშვნელოვნების დონეზე, სწორედ ამიტომ წესდება მნიშვნელოვნების დონე, და თუ ეს ყველაფერი ბუნებრივია ნაკლები იქნება ჩემს მიერ დაწესებულ ალფაზე, მაშინ უარყოფთ ჰ-ნულობას. ეს არის ხოლმე პრინციპი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კარგად გაგვიჟდეს ამის პრინციპი, მაქვს პოპულაცია, შემდგომში ხდება შერჩევა, როცა მეეჭვება რაღაც მოსაზრება. აი მაგალითად ნიკოლას ეეჭვება მოსაზრება, რომ 10% აუცილებლად მიიღებს უმაღლეს შეფასებას, ამიტომ მან გააკეთა ერთ-ერთი შერჩევა, მიიღო შერჩევითი პარამეტრი, რაღაცა P1 შერჩევითი პარამეტრი და შემდგომში ის პოულობს P მნიშვნელობას. P მნიშვნელობა არის ალბათობა იმისა, რომ ჩემს მიერ მიღებული შერჩევითი პარამეტრი იქნება სწორედ აი ამ მაქსიმუმ აი ამდენი სტოლი. და რა არის ალბათობა აი ამ ყველაფრისა, მაშინ როცა ვუშვებ რომ ჰ-ნულოვანი ჭეშმარიტია და ეს ყველაფერი ხდება რა თქმა უნდა 10 ელემენტიანი შერჩევის დროს, მაინც დავაზუსტებ და თუ აი ეს P მნიშვნელობა, ანუ ალბათობა ამ ყველაფრისა, მოცემული შედეგის მიღებისა, თუ არის მცირე ძალიან, ანუ ნაკლები ჩემი მნიშვნელოვნების დონეზე, რომელსაც ასევე მევაწესებ, მაშინ ვარყოფთ ჰ-ნულობას, ანუ ნულოვან ჰიპოთეზას. ამიტომ უპირატესობა ენიჭება ალტერნატიულ ჰიპოთეზას, რომელიც მეუბნება არა. 10% კი არ არის, არამედ 10%-ზე ნაკლები მოიპოვებს შენს ჯგუფში უმაღლეს შეფასებას. ეხლა მოდი ვნახოთ და შორს წავედით, ამიტომ მოდი ვნახოთ მთავარი სათქმელი ამ წანისა, აი მოცემული სამი პირობიდან. გვეუბნებიან, რომელი სამი პირობა იქნა გათვალისწინებული და დადასტურებული ნიკოლოზის ექსპერიმენტის შემთხვევაში. შემთხვევითობა იყო თუ არა გათვალისწინებული ამ ექსპერიმენტში. ნიკოლოზ ეჭვი შეეპარა, ამიტომ მან მოიპოვა ანონიმური შემთხვევითი შერჩევა. აი ნახეთ, პირობაში ყოველთვის ნახსენები არის ხოლმე პირველი პუნქტი. არის თუ არა ეს შემთხვევითი შერჩევა. ამიტომ შემთხვევითობა კი ბატონო დასტურდება აუცილებლად, რაც შეეხება ნორმალურობას. ნორმალურობა მომდინარეობს ნორმალური განაწილებისგან, ანუ ეს ტერმინი, აქედან გამომდინარე შერჩევით განაწილებას უნდა ჰქონდეს მოცემულ შემთხვევაში ნორმალური ფორმა. თუმცა თუ ჩვენ არ შეგვიძლია, თუ ჩვენ გვინდა რომ უფრო მარტივი ხერხით დავადგინოთ ეს ნორმალურობის პირობა დასტურდება თუ არა, უნდა ვიცოდეთ რომ np-ც ისევ როგორც n-ჯერ n1-p ეს ორივე უნდა იყოს მეტი 10-ზე. აქედან გამომდინარე, n პერისიტოლი არის, ესე იგი მე ვიცი რომ n არის შერჩევის საზომი, ამიტომ ეს არის 10 სტოლი, რაც შეეხება p-ს. რისიტოლია პროპორცია. ჩვენ ჯერჯერობით ვიცით რომ ჰ-ნულოვანის ჭეშმარიტებას უშვებთ, ხო? პირველ რიგში ხდება ჰ-ნულოვანის ჭეშმარიტებას ვთანხმდებით და როგორც ჰ-ნულოვანი გვეუბნება, p უნდა იყოს 0.1 სტოლი, ამიტომ 10 როცა მრავლდება 0.1-ზე მივიღებთ 1-ს, აქედან გამომდინარე ეს არ არის მეტი 10-ზე და არც აქ ამ დროს მნიშვნელობა მეორე შემთხვევა მეტია თუ არაც, იმიტომ რომ საკმარისია ერთი მაინც ამ ორისგან არ აღმოყოფილებდეს იმას, რომ 10-ზე მეტი უნდა იყოს, რომ ნორმალურობის პირობა გამოირიცხება, თუმცა მე მგონია ეს ყველაფერი მეტია 10-ზე, არ ვიცი. ესე იგი n არის 10, 10 მრავლდება 1 ხო, ეს არა, არც ეს გამომივიდა. ეს არის 0.9, ამიტომ გამომივიდა 9. ანუ არც ერთი არ არის მეტზე, არც მეორე არ არის მეტზე, ამიტომ ნორმალურობის პირობა სამწუხაროდ არ დასტურდება და არ ფიქსირდება. და შეეხება დამოუკიდებლობის შემთხვევაშიც გვაქვს 10%-ის წესი, ყველაფერს თავი დავანებოთ. ესე იგი, თუ ჩემი შერჩევის საზომი შეადგენს, ესე იგი 10%-ს, ან მასზე მეც ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დამოუკიდებლობის ვარიანტი გამორიცხული არის. ანუ ჩემი შერჩევის საზომი მთლიანი პოპულაციის 10%-ზე ნაკლები უნდა იყოს. მაგრამ მე ვხედავ რომ n არის მთლიანი პოპულაციის მეოთხედი, ამიტომ რომ 10%-ზე არის საუბარი, ხო 25%-ს შეადგენს. აქედან გამომდინარე, რადგან n ასე ვთქვათ ნაკლებია 40-ის 10%-ზე ნაკლები არ არის უბრალოდ, ამის გამო დამოუკიდებლობაც არ ფიქსირდება. აქედან გამომდინარე, გათვალისწინებული იქნა მხოლოდ და დასტურდება მხოლოდ შემთხვევითობის შერჩევა და ამასაც მიდასტურებს ეგრესდებული ამოცანის პირობა, ამოცანის პირობაში მოვზებნე რომ მან მოიპოვა ანონიმური შემთხვევითი შერჩევა.